დავითხოთ რამის მოყოლა. არ ვიცი. საშა იქნება. უბრალოდ შემოგვიერთება, ცოტა მოგვიანებით. მას შემდეგ რაც გავშლით თემას, ხო? შემეშალა, ესე იგი არ იქნება. აურია რაღაცა მეგონი. არა, უშოს ბაიკო, საშა იქნება თუ არ იქნება, ეთერი მაინც იქნება. და არის კიდევაც. და არის კიდევაც. ხაი მე არ ვიცი. რამდენი შეიძლება? აი, ერთი და იგივე რა, გამაგებია. აურია და ჩაიხადა. გამონ, ეხში რა. რა არის ეს დამატება? ბაიკო რა. გამარჯვე გამარჯვე რა. წამობა. არა რა, ფიტაპილი ეთერ და ამები. წამო. ნუ კიდე ერთი შეგანაცვალე რა. წამო წავყვეთ რა, ხო უხერხულია ადამიანები. არ თუ ხერხულია.